2024 წელი უმძიმესი იყო პირველი არხისთვის. დავკარგეთ გამორჩეული კოლეგა, ძვირფასი მეგობარი და გამორჩეული თვისებების მქონე ადამიანი. 24 აგვისტოს საზოგადოებრივი მაუწყებლის საინფორმაციო სამსახურის ჟურნალისტი გიორგი კობერიძე გარდაიცვალა. მის გარეშე მოამბის გუნდის თითოეული წევრისთვის მუშაობის გაგრძელება საკმაოდ რთული აღმოჩნდა. გიორგი იყო პროფესიონალიზმის, საქმისადმი თავდადების, ერთგულების, კეთილშობილების და სიკეთის მაგალითი. მისი მრავალწლიანი ჟურნალისტური საქმიანობა საქართველოში და ქვეყნის ფარგლებს გარეთ მომხდარი მნიშვნელოვანი ამბების ამსახველ არაერთ რეპორტაჟს და საინტერესო მასალებს მოიცავს. წლების განმავლობაში აშუქებდა საზოგადოებრივ პოლიტიკურ თემებს და მუდმივად იყო მთავარი მოვლენების ეპიცენტრში. ქვეყნისთვის ერთ-ერთ ყველაზე მძიმე პერიოდში, კოვიდ პანდემიის დროს კი საკუთარი ჯანმრთელობის რისკის ფასად, თვეების განმავლობაში ცხოვრობდა და მუშაობდა ჩაკეტილ რეგიონში, სადაც დაავადების გავრცელების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი იყო. არასდროს შეშლია პროფესიაში და რაც ყველაზე მთავარია, ადამიანურ ურთიერთობებში. ახლა, პირველი არხისთვის ამ ძალიან რთულ პერიოდში გიორგის არყოფნას კიდევ უფრო მძაფრად განვიცდით და განსაკუთრებულად გვაკლია. ბოლო წლებში ერთგვარ ტრადიცია დამკვიდრდა და ყოველი წლის ბოლო დღეს, 31 დეკემბერს, სწორედ გიორგი ამზადებდა მისთვის დამახასიათებელი ჩვეული იუმორით რეპორტაჟს, სადაც მოამბის ჟურნალისტებისა და რესპონდენტების კადრში თუ კადრს მიღმა სერიოზულ მომენტებს ერთად უყრიდა თავს. იმ კადრებს, რომლებსაც წლიდან წლამდე ვაგროვებდით და მხოლოდ ახალ წელს გიჩვენებდით. დღეს ისევ 31 დეკემბერია. გიორგი ჩვენთან ფიზიკურად აღარ არის. შემდეგი რეპორტაჟი ჩვენ მოვამზადეთ მასზე, რათა კიდევ ერთხელ გავიხსენოთ. როგორი იყო გიორგი კობერიძე კადრში და კადრს მიღმა. რომელ კლასში სწავლობ? სამეფოში, დედაქალაქში ერ-რიადში სულ ცოტა ხანში დაიწყება საქართველოს. არსებობს გარკვეული წინაპირობები იმასთან დაკავშირებით, რომ მთელი რიგი საკითხების მიმართულებით უკვე კონკრეტული შედეგები საერთაშორისო კონფერენციისთვის მზადება თითქმის დასრულებული არის. არაფერი, ფეხი გადავწიეთ ცალი, მეორე დამრჩა. არა. არა. რა იდიოტია. რახანდება სადაც არის გამოდი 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 დავალებათა დეპარტამენტის ის ასეულობით თანამშრომელი გაზის ვერსიას. ვერ გავიგე. გაზი შეიძლება გაზი ყოფილიყო? გაზი შეიძლება ყოფილიყო გაზი. რაზე? გაზი შეიძლება ყოფილიყო გაზი. ყურში რომ მიყვირით, რომ დროზე ხო უნდა ვიცოდე, ცოტა აუწიეთ რა. აუ არ მესმის კარგად ყურში ხალხო რა. შენ უკვე აი რესტარტი გაკეთე უცებ. პამელა რაზე ხარ შენ? პრადომ არ გაგიტანოს. ჯიგუწები მეკეთე ხო ჯერ კაია. ძალიან კაი, აი იყავი ეგრე, ძალიან კაი. აი ესე იყავი, ეხლა ფარ შევანგივით? არა, არა, არა. პირებს, რომ ქალაქის პროკურატურაში მივიდეს და მათი პოზიცია დააფიქსიროს და ასევე საქმის მასალებს გაეცნოს. მიდი, დაიწყეთ, სანამ დრო მაქვს, დაიწყეთ ეთერი, დაიწყეთ. თუ გადავრჩები, არა მგონია. მისკოპი, და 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 პერად არ მიმიწვიეთ, ვერ გავიგე ახალი სეზონის.